ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ თბილისი მასპინძლობს სამხრეთ კავკასიაში პირველ თანამედროვე ხელოვნების საერთაშორისო ბაზრობას. ამას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ბუნებრივი თანამედროვე ქართული არტისტული სცენის და სახელოვნებო სცენის, ისევე როგორც ბაზრის განვითარებისთვის. შესაბამისად, ალბათ იმის თქმაც შეიძლება, რომ მრავალწლიანი იმ მოძრაობის შედეგიც არის, რომელიც ფიქსირდება თანამედროვე ხელოვნების სცენაზე საქართველოში, ის რომ ტაფი თბილისი არტ ფეირ ბოლო-ბოლო გამართება და ჩვენთან 20 მაის მასპინძლობს ექსპო ჯორჯე, რომელიც მისი ორგანიზატორია. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ თბილისის ფოტოფესტივალი არის, ასე ვთქვათ, მოწვეული სტუმარი არტ ფეირზე, ტაფზე, და წარმოადგენთ ძალიან დიდ რეტროსპექტიულ გამოფენას, რომელიც მოიცავს საქართველოში ფოტოგრაფის გამვითარების სამ საუკუნეს, 19-ეს, 20-ეს, 21-ეს. 25 ავტორია, 160 ნამუშევარზე მეტია, ძალიან ბევრი მანამდე არ გამოქვეყნებული და არ გამოფენილი ნამუშევრები ერთიანდება ამ გამოფენაში, რომელიც ასე დავასათაურეთ, იქ და აქ რეალობაში და მის მიღმა.